სასიამოვნო ინფორმაცია ჩვენთვისგან საკუთრებით საზოგადოებრივი მაუწყებლის გუნდი გახდა ზაზა დარასელის სახელობის ტურნირის გამარჯვებული ფეხბურთში. დღეს გაიმართა ფინალური მატჩი და ჩვენმა თანამშრომლებმა და ჩვენმა მეგობრებმა ფინალში აფხაზეთის ხმის გუნდი დაამარცხა. ძალიან დაძაბული გამოდგა სხვადასხვა შეხვედრა. მატჩის ძირითადი და დამატებითი დრო დასრულდა ფრედ 1-1, ხოლო საზოგადოებრივი მაუწყებლის გუნდმა პენალტების სერიაში გაიმარჯვა. ტურნირის საუკეთესო მცველის ტიტული ტიტულს დაესაკუთრა ოთარ აბრამიშვილი, ხოლო საუკეთესო მეკარედ ასევე საზოგადოებრივი მაუწყებლის კიპერი მამუკა ბერძენიშვილი გახდა. ულოცავთ ჩვენ კოლეგებს, რა თქმა უნდა, ამ წარმატებას. შეგახსენებთ, რომ გასულ რამდენიმე თვის წინ დასრულებულ ოტემ მახარაძის სახელობის ტურნირზე საზოგადოებრივი მაუწყებლის გუნდმა შეძლო გამარჯვება. ფეხბურთში ძლიერები ვართ, მოკლედ. დიდი ხანია უკვე ამ ტურნირს თამაშობენ მედიის წარმომადგენლები. კარგია, რომ ზოგადად ესეთ ტურნირები ტარდება. ჩვენ ტრადიციულად ვიგებთ ხოლმე ამ ტურნირს. კარგი გუნდი გვყავს, ბიჭები ძალიან ძლიერები არიან და გილოცავთ ყველა საზოგადოებრივი მაუწყებლის თანამშრომელს. ფინალში ერთმანეთს შეხვდნენ აფხაზეთისა და პირველი არხის გუნდები. ძალიან დაძაბული სპორტული ინტერესი, რომელიც ძაცარდა დიდი დროფრედ 1-1. პენალტების სერიით გამოიმარჯვა პირველი არხის გუნდმა, რასაც ჩვენ ძაბრით ვილოცავთ ყოფილი პირველი არხელი.